Martoli partia prezidentis țineamdeg, mas șem de grați snobili gahtarom, cartul Ioțineba, Salome Zurabișul, sa Constituție, sa Samartloși, Ucevis, sa Heli Suplebo partiam, sa Samartloși, sa Arceli Ședanis, proceduris gamartive, bățdaițo, Culilebebi, sa cartulu, sa Constituție, sa Samartloși, sa Hepcano și Ședis, dais biuroze, hvalda registrirdeba, Culilebebi, martul partias, misems, șesad zreblobas, impeachmentis gareșe, prezidentis mimart, Samartlebrivi, dava daițos, davis mis Zeziki ისხდება, რომ Salome Zurabishvili kartul ოცნებას, მის მიერ წარდგენილი ელჩების დანიშნაზე უარსეუბნება. Მართველი პარტია გაბრაზებულია იმის გამოც, რომ პრეზიდენტი ევროპაში ოფიციალურ ვიზიტებზე პირადი გადაწყვეტილებით წავიდა. Kartuli ოცნების ეს გადაწყვეტილება ოპოზიციას იმის თქმის საფუძველს აძლევს, რომ პრეზიდენტსა და kartul ოცნებას შორის უკვე სერიოზული განხეთქილება. Ამბობენ, რომ ხელისუფლება პრეზიდენტ Zurabishvilis პარლამენტის ტრიბუნიდან გაკეთებულ განცხადებებს არ პატიობს, რის გამოც ახლა პრეზიდენტის ინსტიტუტის დაკნინებას და ზურაბიშულზე შურის ძიებას ცდილობენ. Საპარლამენტო უმრავლესობა დაკავდა იმითი, რომ მოეფიქრებინა პრეზიდენტის გასანეიტრალებლად და მოსათვინიერებლად ალტერნატიული გზები და საშუალებები. Ეს იმიტომ, რომ პრეზიდენტმა გააჟღერა აქ მათთვის ბევრი არასასიამოვნო მოსაზრება და გამოთქვა ინიციატივებიც, რომ ის აქტიურად ჩაერთვებოდა სახელმწიფოებრივი კონსოლიდაციის საქმეებში. Ქართულმა ოცნებამ შემოიტანა კანონპროექტი, რომლითაც ცდილობს ის შეუმდგარი მცდელობები, რომელიც წინაკვირას დაგვიანონსა, განახორციელოს შემოვლითი გზით. Სოფლიო არის ლამის მესამე სოფლიო ომში ჩართული, ამხელა გეოპოლიტიკური პრობლემები გვაქვს და ქართულ ოცნებას ცალია წვრილმანი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, კინკლაობისთვის მათ მიერ მხარდაჭერილი პრეზიდენტთა მიმართებაში. პრეზიდენტი ჯერ კიდევ არის პირდაპირ არჩეული, ხო? Არის მაღალი ლეგიტიმაციის მქონე, ასე ვთქვათ, ინსტიტუცია, რომელიც მათი ტოტალური კონტროლიდან გავიდა, რატო? იმიტომ, რომ იმდენად არასწორია ნაბიჯები, რომელსაც ქართული ოცნება დგას, რომ ნებისმიერი ადამიანი, ვისაც და ნებისმიერი ინსტიტუცია, ვისაც იოტისოდენა დამოუკიდებლობა აქვს, ვერ ემორჩილება და ვერ ასრულებს მათ მოთხოვნებს. ქართული ოცნება უშვებს ძალიან დიდ შეცდომას, როდესაც ემიჯნება პროუკრაინელობას და ყველას, ვისაც პროუკრაინული პოზიცია უჭირავს, ბრძოლას უცხადებს. ავტომატურად გამოდის, რომ თუ ამას აკეთებ, შენი პოზიცია აღიქმება როგორც პრორუსული. Და პრორუსული პოზიციით მოძრაობა, კიდე საკონსტიტუციო სასამართლოში იყოს ეს, კიდე საკონსტიტუციო სასამართლოს მიღმა, ჩემი აზრით არის წამგებიანი ქართული ოცნებისთვის და საჩუქარი ნაციონალური მოძრაობისთვის. ქართული ოცნების ეს ნაბიჯი არის სამართლებრივი ნონსენსი და პოლიტიკური აბსურდი. Ყველა ესეთი გადაწყვეტილება, რომელიც იქნება მიღებული ამ არალეგიტიმური პარლამენტის მიერ, იქნება გაუქმებული, როდესაც შედგება პარლამენტი, რომელიც გამოხატავს ქართველი ხალხის აზრს. Პოლიტიკურ შურიზებაზე საუბრობენ იურისტებიც. ვახუშტი მენავდე ამბობს, რომ სამართლებრივი დაბრკოლებების თავიდან ასაცილებლად ქართულმა ოცნებამ კანონში ცვლილებების შეტანა გადაწყვიტა. Არასამთავრობო ორგანიზაცია გამჭვირვალობა საქართველოს საპარლამენტო მდივანი ლიკა საჯაიაც ამბობს, რომ პრეზიდენტის წინააღმდეგ ცალსახად შურიზება მიმდინარეობს. Პროცესში მათ პრეზიდენტი როგორც დაბრკოლება, ისე შეხვდათ და სურთ მარტივად გადალახონ ეს დაბრკოლება. Ამიტომ ჩვენ უნდა ამოვიდეთ პოლიტიკური სიტუაციიდან, როდესაც ამ ინიციატივას ვაფასებთ. თავისთავად ინიციატივა სამართლებრივად გამართულია, მაგრამ პოლიტიკური კონტექსტი, რომელიც თან მოყვება მას, არის უკიდურესად პრობლემური და მე ამას შევაფასებდი როგორც კიდევ ერთ ნაბიჯს პოლიტიკური ძალაუფლების კონსოლიდირებისაკენ. ქართული ოცნების წევრებმა გამოთქვეს უკმაყოფილება პრეზიდენტის ყოველწლიური მოხსენების შემდეგ და ამის შემდეგ უკვე ფაქტიურად გაჟღერდა მათი სურვილი, რომ გარკვეულ წელს შეზღუდათ კიდეც პრეზიდენტის უფლებამოსილება და გარკვეულ წელს შეიძლება ეს რა თქმა უნდა მუქარადაც კი აღვიქვათ, რომ ამ ქვეყანაში ყველა მნიშვნელოვანი საკითხს, ყველა საკითხს ყვეთს ქართული ოცნება და ყველაფერი უნდა იყოს ისე, როგორც მათ სურთ. ბრალდებების ფონზე ქართულ ოცნებაში პრეზიდენტის მიმართ პოლიტიკურ ანგარიშსწორებას გამორიცხავენ, თუმცა ადასტურებენ უთანხმოებას ელჩების დანიშნვისა და ევროპაში შეუთანხმებელი ვიზიტების გამო. თუ ამას რომელიმე კვალიფიციური იურისტი ამბობს, ძალიან უხერხულია, სულ მცირე ალბათ რომ დაფიქრდება ერთ დღეს, ძალიან მოერიდება მისი ამ სიტყვების თქმის, როდესაც ვინმე იტყვის, რომ ის ინიციატივა, რომელიც არის დაინიცირებული, რაიმე ფორმით რომელიმე ინსტიტუტს ბოჭავს. Პირიქით, ყველა ინსტიტუტს, ყველა კონსტიტუციურ ორგანოს
Constituției, tu cred dați se buni, percetit, sargeblobi și să-ți lăbă să accepți. Calcăuli, daureguli, rebeli, să achithebis, daureguli, rebeli, să te lăbă, tu, vin, mes, dați ce atare cu oameni, este alien sudie, da, este tuiton opoziției, este problema cu nadana. Iar uite, am spus, o să-ți lăbă să rumam și întreba și am să canon de vreo inițiativă și de gata. Rașe să-ți lăbă, lăbiți gaci în debat, Constituția, lăbiți gaci în debat, gzit, lăbiți ginde, să achithebi, să achithebi, omeliți acțerile, scoate și oriți, cargat, țarmotgenile, canon proiecte, zgan marte, bit paraci. Picroprom, esaris, ubralot, cicași care cihlis, Mokmet canon de bloba și impeachmentis proceduri smigma arar sebobs mecanismi cuagnis piruali piri sinagdec samartle brivi davis dațgăpistuis. Zore damidon kartulma oțlebam gadețuita canoși țrileba șeitanos. Martol partia se da prezident șoris arsebuli utanhmoiba gitual sacino tot hmet marți. Parlament și prezidentis ovălț liuri angarișis musmenis drescahta. Sau mezura bișuma Ucraina și mimdinare omisponze, martol partia zgambe daoba dauțuna dat quarum, oțnebaș sodaus, roțaverbe daus gamohatos is, rasați cueni istoria da girseba cu carnahops. Zurabișuma isa obraheli suplebism hridan prezidentis, sartașoriso sakmianobis mimart, șezgudva bizdace sebazec, ta agnișnarum oțdaiuc steberwals, mas uarietqua Paris și Brussels și Berlin sa da Varșava și samușao vizidebis gamartoaze. Zurabișulist kmit, izulebuligahta, piradi contacte bigamoi renebina.